როგორც ის წინა ხელისუფლება იყო შესაძლებელი, ისევია ეს ხელისუფლება შესაძლებელი, რომელმაც ვერ შეძლო გაემართა სისტემა იმგვარად, რომ ასეთი დაშვება ადამიანებზე, ასეთი ტიპის ზეწოლის და მანიპულირების არ ხდებოდეს. მე არ ვამბობ, რომ ეს მასიურად ხდება და 1, 2 თუ 3, არ ვიცი რამდენი შემთხვევაა. მე ყოველ შემთხვევაში რამდენიმე თაობაზე მაქვს ინფორმაცია, მაგრამ თავად უნდა ისაუბრონ, ეს სისტემა არ არის, სადაც შეიძლება მე დავარღვიო ვინმეს, ესე ვთქვათ, პირადი სივრცე. და ამას ძალიან უფრთხილდები. თუ აცნობიერებს მის სიტყვების მნიშვნელობას, იგი ვალდებულია მიაწოდოს გამოძიებას ინფორმაცია და სერიოზულად მე უბრალოდ ვერ მოვეკიდები ამ სიტყვებს და რაიმე სერიოზულ კომენტარს ამ ტიპის განცხადებაზე მე ვერ გავაკეთებ, თუმცა მას ამით გაუჩნდა ვალდებულება, თუ სიტყვასიტყვით როგორც თქვით ესე განაცხადა, რომ მიეწოდოს გამოძიებას ინფორმაცია.